გამარჯობა, მე ალექსანდრა ვარ. ეს გადაცემა ტოპათეულის კიდევ ერთი დაჯილდოებაა. ყავს გამარჯვებული, რომელმაც გამოიცნო ძალიან ბევრი სიმღერა ჩვენ ათეულში. თავად გითხოთ ყველაფერი. საბა, გამარჯობა, გითხარი, რა გვარი ხარ და რამდენი სიმღერა გამოიცნო? ან საბა მაღალაშვილი, გამოიცანი 5 სიმღერის პოზიცია. მართლა? ია. Და აღმოჩნდა, რომ ყველაზე ბევრი გამოიცანი იმ კვირაში და შესაბამისად უნდა გადმოგცე GDS-ისგან ძალიან მაგარი საჩუქრები და კომპანია ჰამაკისგან, რა თქმა უნდა, iPod Shuffle. კომპანია ჰამაკის მისამართი არის ირაკლი აბაშიძის 51. შეგიძლია იქ მიხვიდე ეფლის სამყაროს სიახლეებს უფრო კარგად გაეცნო და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა GDS-ის სახელით, რომ მონაწილეობ ტოპათის გათამაშებაში და შენ მეგობრებს ურჩიე, რომ სექტემბრიდან ახალ სეზონზე ახალი საჩუქრებისთვის ითამაშონ. კარგი? დიახ. მადლობა.